მოგესალმებით უყურებთ ქრონიკას 11 საათზე მე ვარლამ ციკლაური ვარ და გამოშვებაში ნახოთ. ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ყოველწლიური შეხვედრა დაიწყო. პირდაპირი ჩართვა რამდენიმე წუთში. დღეს ხელისუფლებისა და ოპოზიციის მეორე შეხვედრა გამართება. Режиссёр Заза Урушадзе 53 წლის ასაკში გარდაიცვალა. Გარდაცვალების სავარაუდო მიზეზი გულის შეტევა. Заза Урушадзе ვაკის საცურაო აუზე იმყოფებოდა, რა დროსაც შეუძლოდ გახდა. Ადგილზე მისულს სასწრაფო სამედიცინო დახმარების ჯგუფმა მისი გადარჩენა ვერ შეძლო. Заза Урушадзе 6 ფილმის ავტორია, მათ შორის ყველაზე ცნობილი მანდარინების, რომელიც ოსკარსა და ოქროს გლობუსზე იყო ნომინირებული. Ამ წუთებში ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის ყოველწლიური შეხვედრა მიმდინარეობს აღმოსავლეთ პარტნიორობის სამომავლო ხედვები. Ეს არის ის ძირითადი მიმართულებები, რაზეც ასამბლეის მონაწილეები სამი დღის განმავლობაში ისაუბრებენ. Ლევან ფოჩხუა პირდაპირ ეთერში, ლევან გისმენთ. Варлам საპარლამენტო ასამბლეაში მონაწილეობენ როგორც ევროპარლამენტარები, ისე აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნების პარლამენტის წევრები. Სესიის განმავლობაში კი საუბარი იქნება ენერგოუსაფრთხოებაზე, ასევე აღმოსავლეთ ევროპის სამომავლო ხედვებზე, იმ გამოწვევებზე, რომელიც არსებობს ამ ქვეყნების წინაშე და რა თქმა უნდა ევროკავშირთან ურთიერთობებზე. Სესია გაგრძელდება თბილისში სამი დღის განმავლობაში. ჩვენ განვიხილავთ სამომავლო სტრატეგიას უკრაინის, მოლდოვასა და საქართველოსთან დაკავშირებით. Არის რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რაზეც ვიმსჯელებთ. Მათ შორის განვიხილავთ საქართველოსთან ურთიერთობების გაღრმავებას. ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეის სესიაში, როგორც იცით, მონაწილეობას ევროპარლამენტის წევრებიც იღებენ. ოფიციალური შეხვედრა ხვალ გაიმართება. Მე ვესაუბრები მათ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე, ასევე პროპორციულ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებულ საკითხებზე, რომელზეც მიმდინარეობს დიალოგი და რომლის ხელშეწყობასაც ვცდილობთ. ევრონესტის საპარლამენტო ასამბლეაზე არსებობს მუდმივი თემები მიმართულების მიხედვით, რომელშიაც რაც ხდება, რაც აქტუალურია, ასეთი თემების გაშუქება. ეს არის პოლიტიკური კომიტეტი, რომელშიაც მიმდინარე პოლიტიკურ ვითარებებთან დაკავშირებით ჩვენი ევრონესტის ქვეყნებში რამდგომარეობა, ამის განხილვა ხდება, წინასწარ მომზადებული არის მოხსენებები, ხდება რეზოლუციების მიღება, ენერგეტიკის კომიტეტი, სოციალურ საკითხთა კომიტეტი და ამ კომიტეტებში მიდის ძირითადად მუშაობა იმ საკითხებზე, რაც ევრონესტის შემავალ ქვეყნებს აინტერესებს. ჩატარება თბილისში ევრონესტის, რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი პოლიტიკური ნაბიჯი, დასტური იმისა, რომ შეუქმნებადია და უდიდესი პრიორიტეტია ქვეყნისთვის ევროპული ინტეგრაცია, ხოლო კონკრეტული ნაბიჯების გადადგმის შესაძლებლობას კი სწორედ ამ კომიტეტებში წარმოქმნილი საკითხები და ეს რეზოლუციები იძლევა. ამ ხოდიზების ფარგლებში ერთ-ერთი პირველი შეხვედრა ევროკავშირის ელჩმა ევრონესტის წევრებთან ერთად გამართა. საუბრის მთავარი თემა იყო ის პოლიტიკური პროცესები, რომელიც მიმდინარეობს ქვეყანაში და ევროპელი დიპლომატები იმედოვნებენ, რომ ის დიალოგი, რომელიც დაწყებული არის ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის, კონსენსუსით დასრულდება. ჩვენ ძალიან ბედნიერი ვიქნებით მართველ პარტიასა და ოპოზიციას შორის დიალოგის გაგრძელებით, რადგანაც ეს დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანია მოახლოებული არჩევნების ფონზე, რადგანაც მან ნდობის აღდგენას უნდა შეუწყოს ხელი. Სწორედ ამის სურვილი გვაქვს. ის, რომ მართველმა პარტიამ არ შეასრულა ივნის-ივლისში მიცემული პირობა, ცუდი გადაწყვეტილებაა, რადგანაც ამან იმედგაცრუება გამოიწვია ხალხში და საქართველოს ბევრ მეგობარში ევროკავშირიდან. როგორც ვიცით, შეთავაზებულია გერმანული მოდელი, რომელიც არ მოითხოვს კონსტიტუციის შეცვლას. ასე რომ ველოდებით მხარეთა მოლაპარაკებას და შემდგომ ნაბიჯებს. ფიქრობთ, ჩვენი მონაწილეობა, ჩვენი ხმა დაეხმარება ორივე მხარეს შეთანხმებაში. პირველ რიგში მოხარული ვარ იმით, რომ დიალოგი დაიწყო. გასულ კვირას გაიმართა პირველი შეხვედრა, რაც თავისთავად პოზიტიური ფაქტია. მიხარია, რომ მხარეებმა შეძლეს ასთა გაცვლა და დიალოგის გაგრძელებაზე შეთანხმება. მოლაპარაკება დღეს გაგრძელდება. ვიმედოვნებ, რომ ის კონსტრუქციულ ფარგლებში ჩაივლის და მხარეები შეთანხმების მისაღწევად გზების მოძებნა შეეცდებიან. და რომ დავუბრუნდეთ ევრონესტის სესიას, ის ხვალ ოფიციალურად გაიხსნება, რომელსაც გახსნის საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე და ასევე საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, რაც შეეხება დღევანდელ დღეს, დღევანდელი დღე ძირითადად საკომიტეტო მოსმენებს ეთმობა. მადლობა, ეს ლევან ფოჩხუა იყო.
ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები დღეს უცხოელი დიპლომატების მონაწილეობით მეორე შეხვედრას გამართავენ. შეხვედრა სასტუმრო შერატონში 18 საათზე დაიწყება. განხილვის მთავარი საკითხი კვლავ საარჩევნო სისტემა იქნება. ოპოზიცია ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელის მიხედვით შემუშავებული საარჩევნო სისტემის შემოღებას ითხოვს, რაზეც ხელისუფლებაში აცხადებენ, რომ აღნიშნული მოდელი საქართველოს კონსტიტუციასთან შეუსაბამოა. მიუხედავად ამისა, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის წარმომადგენლებმა მორიგი შეხვედრისთვის მზადყოფნა გამოთქვეს. დიალოგის გაგრძელებას მხარს უჭერს საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის. არასერიოზული იქნება ხვალ თუ გავაგრძელებ ჩვენ საუბარს ეგრეთ წოდებულ გერმანულ მოდელთან დაკავშირებით. ამაზე აღარ გვექნება საუბარი. შემდეგ გადააკეთეს, გახსოვთ და თქვენს, რომ გერმანული არა, ეხა ქართული მოდელია, მსგავსიაო. ყოველ შემთხვევაში ჩვენ იმაზე, რომ პროპორციული არ არის იგივე შერეული სისტემა და 150-160 არ უდრის, ამაზე აღარ ვაპირებთ საუბარს. თუ ექნებათ ჩვენს ოპონენტებს რაციონალური წინადადებები, რომელიც შეიძლება ჩარჯდეს მოქმედ კონსტიტუციაში, ჩვენ ვისაუბრებთ ნებისმიერ თემაზე, ჩვენ არასდროს გავუბრუნდებათ დიალოგს პირიქით. ჩვენ ვფიქრობთ, რომ დიალოგის კარი ყოველთვის უნდა იყოს ღიავ. ნახოთ რა შემოთავაზებით მოვლენ ჩვენი ოპონენტები, ამაზეა ყველაფერი დამოკიდებული. ქართული ოცნების წევრი მაჟორიტარი დეპუტატების ნაწილი სრულად მაჟორიტარულ სისტემასთან დაკავშირებით მათ ინიციატივაზე დაწყებულ დისკუსიას შიდა დემოკრატია დაფასებენ. დეპუტატი გურა მაჭარაშვილი ამბობს, რომ გადაწყვეტილება ხალხმა უნდა მიიღოს. უმრავლესობის ლიდერი გია ვოლსკი კი აცხადებს, რომ ხელმოწერების შეგროვების იდეა არ მოსწონს და გუნდში შეთანხმების მომხრეა. მიდის ჯანსაღი პროცესი ქართულ ოცნებაში, ანუ პოლიტიკური პარტიის დემოკრატიულობის ხარისხით იზრდება ამ კურთხით, ის რომ არის განსხვავებული, მკვეთრად განსხვავებული მათ შორის პოზიციები საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ეს წინადადება ჩვენი კანონპროექტი მიმართული ამაზე, რომ იყოს ქვეყანა უფრო მეტად სტაბილური და წარმომადგენლობითი ორგანო იყოს უფრო მეტად სტაბილური, ვიდრე არის დღეს, ან სავარაუდოდ იქნება სრულად პროპორციული არჩევნების შემთხვევაში. სანამ ესენი საზოგადოებაში გავლენ ამ კონკრეტული საკითხით, მაშინ ჩვენც უნდა გამოვიდეთ ისეთი საკითხებით, რომელიც თვითონ ახლა მესმის ის კითხვის ნიშანი, ის დახილის ნიშანიც, ის უპერსპექტივობა, რასაც მოკლომების პარტია გვთავაზობს, ეგ მესმის. მაგრამ რეალურად ჩვენ უნდა მოვილაპარაკოთ და მოუძებნოთ ისეთი ფორმულა, რომ საზოგადოება არ დავაბნიოთ, ეგ არის მთავარი. ქართულ ოცნებაში სრულად მაჟორიტარულ სისტემასთან დაკავშირებით ცხარე კამათია. ეს ინფორმაცია დაადასტურა უმრავლესობის ლიდერმა. მამუკამ დინარაძის თქმით, მიუხედავად აზრთა სხვადასხვაობისა, გუნდის ნაწილის პოზიცია ერთიანია იმასთან დაკავშირებით, რომ 2024 წელს არჩევნები კონსტიტუციაში არსებული ჩანაწერი ჩატარდეს. პათოსი ზიარებს კახაკალაძეც, რომელიც აცხადებს, რომ არ არსებობს ახლა რესურსი კონსტიტუციაში რაიმე სახის ცვლილებების შეტანის და ცვლილებები, რომელიც უკვე განხორციელდა, უნდა იყოს შენარჩუნებული. მე არ მგონია, რომ მაჟორიტარულ სისტემასთან დაკავშირებული კამათი მივიდეს იქამდე, რომ რაღაცა სერიოზული ბზარი გაჩნდეს და ვინმეს დატოვება გამოიწვიოს ამ ეგრეთ წოდებულმა კონფლიქტმა. მაგრამ კონფლიქტსაც უნდა ვარქმევთ. ცხარე კამათი არ დაგიმალავთ და იცით ეს ყველაფერი და მაყურებელმაც იცის. მაგრამ მეც და გუნდის უდიდეს უმრავლესობას, გუნდის სხვა ლიდერებსაც მიაჩნიათ, რომ ამაზე საუბარი არ შეიძლება. ჩვენ ავირჩიეთ გზა, რომელიც არის პროპორციული სისტემა, და პროპორციული სისტემით ამ ქვეყანაში ჩატარდება არჩევნები 2024 წელს. აქედან გამომდინარე, ხა ამ კურსის რადიკალურად შესვლა და სრულად მაჟორიტარულ, ეგრეთ წოდებულ ამერიკულ სისტემაზე ლაპარაკი არ იქნება სწორი. არის ადამიანები, ვინც მომხრია, ხა როგორც თქვენ მეუბნებით, არის სწორი ინფორმაცია, არის ადამიანები, ვინც მომხრია მხოლოდ მაჟორიტარულის, და არის ადამიანების დიდი ჯგუფი, ვინც მომხრია იმის, რომ ის სრულებები, რომელიც იქნა განხორციელებული კონსტიტუციაში, შენარჩუნებული იყოს. 2020 წლის არჩევნები ჩატარდება შერეული არსებული საარჩევნო სისტემით და 2024 ეს იქნება უკვე პროპორციული. ამასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება გუნდმა მიიღო, კონსტიტუციაში სრულებები იქნა განხორციელებული და ეხა კიდევ რაღაც სიახლის შემოტანა თან, მაშინ როდესაც დღეს ნამდვილად არ გაგვაჩნია იმის რესურსი, რომ კონსტიტუციაში რაიმე სრულებები განხორციელდეს.
Национальный мозраоби сахали мегобреби золи хелцерит Украина ши саакашвилтан стумроби шемде Губасаникидзе халхис кучаши гамослас орлулиани топебит анонсебс да полиция семукреба. Самартлдамцолебс семукреба тават қопили президенти параллелурад Ника Гуарамия хелисуфлебис дамхобазе хмамагласа обробс. Висра роли акс хелисуфлебистуис брзолаши да рогория оппозиции сценари Саникидзе саакашвили шеходрис деталеби нахет дрес име дискуираши. Моджадоебули цре картул политику рвелзе сада цахали сахеби арчананда зуэлеби исев хелисуфлебис хелши часагдеба дибрдзуян. Лидереби ромлеби цукуэцлебия политика шиариян тумцац арматебас дамоук идеблад вэрахцавен нахет име дискуираши цхра саадзе. Нино Бурджанадзис русули вояжи дасрулда, рагзавни лебиде даапиребеби чамоитана демократиули мозраобис лидерма Путинис Русетизган. В цели комментарис гакетеба Бурджанадзес аэропортчу ема ухта. Ман оппозициас эртианобистуис мадлубац гада ухада да самомавло гегнебзец исаобра. Вин рогор апасепс Бурджанадзис визит Русетчи да више укмна ухерхулоба ам визитма нахет дгэс цхра саадзе име дискуираши. Сапенсио сагентоши арадастуребен информациас Леван Сургуладзис гададгомастан дакавширебит. Сапенсио сагентос директори савараудот оршабац гаакетебс ганмартебас гавцелебули информациис таубасе. Ориатас отдает целс под сакутари сазгао академия экнеба. Проект из ганхорцеле бистуис савачро сахсареби премьер-министрис ганкаргулебит гамоихо. Академия с аметабзе икнебам холод профессиули ганатлебазе ориентиребули магалидони састаулебели ромелиц хвела саэрташорисо мотховнас упасухебс атас студентзе икнеба гатулели. Орас ормуцдатанде адамияни дасакмдеба. Под сазгао академия с проект из бюджет Идан 6 миллионов лари тапинастеба. Чуенит кэс потши копнис холазе мнишнолуани мизези гахтат исром. Таурубис гадацкотилебит потши гаихснеба Батумис сазгао академиис филиали, ромелис пирвел этапзе икнеба профессиули саганамтлебло дацесебулеба. Эс филиали миси Гахснидан, Шедзелепс, Пируэлью этапзе, Муамзадос, профессиули специалобебис, атасце мети студенти, да их дасакме буликнеба, ура сормоцдаати, массавлебели, лектори да администрациули танамдебобис пиреби. Мин да гитхатрон потис пилиали, гантавстеба историул шенобаши, ам историул шенобис саремонто самушаоби, ахдгенити самушаоби. Дайцхеба уахлоэс периодчи дэрце, лицачи дасрулдеба. Сазгвао академия, сазгвао академии санаосно специалобеби, эси специалобебия, ромлебиц мотховнади алам холод сакартвелоши, арамет саэрташорисо донезе, сазгваргаретта, чуэнс академия сакс залзет магали репутация. Экономики Садам Дгради Гануитаребис министр Манатия Турнавам Сакартвелос Саавиацио секторис армомадгенлебс профессиули дгеми улоца. Састумро редисионши гамартул гонизиебазе министрма куэкнис экономикис гануитаребаши даргиз гансакутребул ролзе исаубра. Поло тундац орит лизганолобаши оздахутамде ахали уцхори авиакомпания шемовида чуэнц гиеда либералур базарзе. Эсари шесазлевлобару чуэн мамокалакэбма усаптхот, страпат, ძალიან კომფორტულად რაცავარ ეიაფად იფრინონ სხვადასხვა მიმართულებით მათ შორის ევროპის სხვადასხვა ქალაქში და ასევე რაც თავარია ეს არის შესაძლებლობა მეტი ტურისტი ჩამოვიყვანოთ დღევანდელი დღე წელს კიდევ უფრო მნიშვნელოვანი ვინაიდან აღინიშნება ჩიკაგოს კონვენცია 75 წლის თავი ანუ ვიკაოს დაარსება 75 წლის თავი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თარიღი ავიატორებისათვის სააგენტო დღევანდელ დღეს ატარებს კონვენციებას რომლის პარიგლებშიც წარდგენილი არის საზოგადოების წინაშე 2019 წლის ანგარიში და 2020 წლის გეგმები. Ჩრდილოეთ კორეამ კიდევ ერთი რაკეტა გამოსცადა. ფხენიანის ინფორმაციით მნიშვნელოვანი ექსპერიმენტი სოჰაის კოსმოდრომზე ჩატარდა და წარმატებით დასრულდა. სხვა დეტალები ჩრდილოეთ კორეის სახელმწიფო საინფორმაციო სააგენტოს ჯერჯერობით არ გაურცელებია. Израильма Хамасис позиция бида бомба. Эсмашем дег мухтарат Газис секторидан Израилис мимартулебит рамденими ракета гаушес. Пасухат Израилис авиация мозраоба Хамасис рамденими объекти гаанадгура. Дазустебули информация дагупулта дашавбулта шесахеб джерджеробит ар гавцелебула.
Саудилма самхедро мосамсахуребма Мохаммед Саид Алшанраймис, ромелиц Флоридис базазе, тавдасхмисас сами адамьяни мокладару адачра шемтхоламде, рамденими дгит адре мегобреби сахчи мицуя да мат масобреби сролис амсахоли видеоби чаурто. Информация с BBC аурцелепс тумца рогорц Америкис тавдацвис мдивани Марк Эспери ацхадепс инцидентис да инцидентан дакавширебист террористан аметабзе шеуцлебелия. Тавдасхма самхедро сазгао базазе 6 декемберс ганхорцилда. Тавдасхмели адгилзе икна ликвидирებული. Вашингтонма даджгупеба талибантан молапаракебеби ганаахла. Мхареби ертманец Катарис дедакалак Дохаши шехтнен. Америкули мхарис ганцхадебит дискуссиис мтавари тема усаптхоебис газрда, рамац талибаниста да афганетис мтавроба шорис молапаракебис царматебит дасрулеба унда узрунелкос. Манамде талибани да Вашингтони шетанхмебднен ром ахлос икнен, тумца Дональд Трампма молапаракеба машемде гаукма, рац талибанис мер моцхобил теракц америкели джарискацеби. Шертебули штатеби არ გაჩერდება მანამ სანამ ირანსა და მთელ მსოფლიოში უკანონო დაკავებულ ამერიკელებს სამშობლოში არ დააბრუნებს. Ამის შესახებ თეთრი სახლის ლიდერმა განაცხადა. Განცხადება დონალდ ტრამპმა მას შემდეგ გააკეთა, რაც შეერთებულმა შტატებმა და ირანმა პატიმრები გაცვალეს. Вашингтони Киевс пиробас укенепс тавдацвис мдивнис Марк Эсперис ганцхадебит Украина шеертебули штатебисган самхедро дахмаребас мхолод им шемтховаши миигебс ту коррупциястан брзолас гаактиурепс. Ноембрис болос цнобили гахта ром Вашингтонма Украиниствис гамокопили 250 миллиони долларис транши дроеби чеячера. Минскши Путини суратеби дахиес, калакис кучепши гамосулма Беларусма Русетизган дамоукидеблоба моитховес. Мат Русетан интеграциис гагрмаоеба гаапротестес. Момитингеби октомбрис моиданзе шеикрибнен да мтавробис сасахлискен моацкес мсхвелоба. Мат хелши Беларусиса да Еврокавширис дрошеби эджират. Оппозиция миичневс ром эгрет цодебули интеграциис шетанхмебит Беларуси фактобриват Русетан эртиандеба. Антонио Бандераси саукетесо европел мсахиоб кацат агиарес. Титули мсахиобс Берлинши Европис киноакадемия мианича. Бандерасма престижул джилдо Педро Алмодоварис фильмши ткивили да дидеба шесрулебули ролистуис миго. Сурати режиссорзе могуитхропс ромелсац фильмебис гадагеба агарчеуцлия. Сапехбурто стадион имедзе ампутант пехбуртелта шорис Давид Майсурадзис сахелобис 2019-лис Сакартвелос супертасис матчи гаймарта. Ертманец Сакартвелос чемпиони Тбилиси да Сакартвелос тасис мфлобели аджара шехтнен. Тбилисельма батумелеби 4-1 даамарцхес да кидев ерти титулис мфлобелеби гахтнен. Гундеби медлебита да пулади призебит даджилдобтнен. Харули варогами мажверат кнаунда да. С чеми колебит, ше сабам сад. Кундиз нам сакуле барис, нам лад тули матчи ход. Мама вот сами двор чемпион талигазе, ше сабам сад. Мети мотивация гокс, мети солискуете бадарауд. Ше вот стеби тик, чони максималурди ше деги даудот. Эл залзе даза булида са интересо сезони кнда. Сакартвелоси пирула чатарда. Апутанта шорис. Чемпион талигиз турнири. Сакартвелоси апутанта фербурти. Им копеба. Сакмаут карг да гамитареба стадиазе. Сакартвелос рагбис кавширис цармомадгенлеби рагбис популяризациис мизнит Земо Никозис ეწვივნენ და ადგილობრივ ახალგაზრდებთან ერთად ქუჩის რაგბი ითამაშეს. Მოქმედმა და ვეტერანმა მორაგმეებმა, მათ შორის ბორჯღალოსნებმა, სკოლის მოედანზე ახალგაზრდებს რაგბის წესები აუხსნეს და ბურთებიც გადასცეს. მსგავსი შეხვედრები უკვე გაიმართა თბილისის რამდენიმე უბანში, ზესტაფონსა და თელავში. Никосияк არის ბავშვები, დაახლოებით 30 ბავშვი, რომლებიც რაგბში ვარჯიშობენ და გადავწყვიტეთ, რომ მათთვის გავუკეთებთ ესეთი პატარა საჩუქარი, ბურთები ჩამოუტანეთ, ჩამოვიდნენ აკრების ბიჭები, მწვრთნელები, მოქმედი მწვრთნელები და აგერ ვეტერანებთან, ქალებთან ერთად პატარა ქუჩის რაგბის თამაშობენ.
Тбилиси 2019 წელს ახალი საახალწლო ილუმინაციები ჩეხვდება. ШПС თბილ სერვის ჯგუფმა დედაქალაქის თითქმის ყველა რაიონში საახალწლო ილუმინაციებისა და კონსტრუქციების მონტაჟი დაიწყო. Ამჟამად სამუშაოები რუსთაველის გამზირზე მიმდინარეობს. Აღნიშნულ პროცესს თბილისის მერი კახა კალაძე გაეცნო. Რუსთაველზე მიმდინარე სამუშაოები რამდენიმე დღეში დასრულდება. Ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ შევქმნათ საახალწლო განწყობა, ახალი განათებები იქნება და მგონია, რომ ძალიან ლამაზი იქნება რუსთაველი. Საახალწლო ნაძვისხის ანთებას რაც შეეხება, ვფიქრობთ 25 დეკემბერს გავაკეთოთ, სადაც ძალიან ბევრი ბავშვი იქნება და ნუ რა თქმა უნდა ყველას, ვისაც სურვილი იქნება, შეიძლება მოგზანდეთ. სხვა საახალწლო პროგრამებს რაც შეეხება, თუ როგორ იქნება ყოველდღიურ რეჟიმში, რა წარმოდგენები იქნება, რა კონცერტები იქნება, მომდენო დღეების განმავლობაში საზოგადოებას მივაწვით დეტალურ ინფორმაციას. Ამონტაჟებთ ილუმინაციებს რუსთაველის პროსპექტზე. Დაახლოებით ამ პერიოდის განმავლობაში ეს ორი დღე იქნება. დღეს შევეცდებით, რომ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ დავასრულოთ ის კონსტრუქციები, რაც დღესდღეობით გაგოჩნიათ და რამოდენიმე ხანში ასევე ერთ დღეს კიდევ გადავკეთავთ რუსთაველს და დავასრულებთ მთლიან რუსთაველის ილუმინაციებით მორთვას. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი news.gg-ზე. Მე 2 საათამდე გემშვიდობებით დროებით.